მოგესალმებით. მე წარმოვადგენ არასამთავრობო ორგანიზაციის სამოქალაქო განვითარების საერთაშორისო ქსელი შმაგი ჩოხელი. როგორც მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდში ჩვენს ქვეყანაში ძალიან აქტუალური გახდა პოლიტიკური პროცესები, ვინაიდან სხვადასხვა დარგში, სხვადასხვა სფეროში ჩვენ არასამთავრობო სექტორი ძალიან აქტიურად უწევთ მონიტორინგს, ვაკვირდებით მიმდინარე პროცესებს. Ეს იქნება მედიაზე ზეწოლა, ეს იქნება ადგილობრივ თვითმმართველობებზე ზეწოლა, თუ ეს იქნება უბრალოდ სხვადასხვა პოლიტიკური ორგანიზაციის ახალგაზრდების მიერ რაღაცა დაგეგმილი ღონისძიების შესახებ აქტივობებზე იგივე პოლიციის მიერ ზეწოლა. Ჩვენ ეს ყველაფერი, მე მინდა გითხრათ, რომ რამოდენიმე თვეა ვაკურდებით ძალიან აქტიურად, ჩვენ რამოდენიმე აქციას გავაკეთეთ ჩვენმა ორგანიზაციამ სხვა ორგანიზაციებთან ერთად. ეს ყველაფერი საერთო ჯამში ჩვენ ძალიან გვაფიქრებს, რამდენად ჩვენი ქვეყანა მიდის თუ არა ევროპული გზისკენ, არის თუ არა ეს დემოკრატია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ბოლო პერიოდში გაკეთებული განცხადებები ცალსახად რუსულ კურსს მიგვანიშნებს, რაც პირადად ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის მიუღებელია, ვინაიდან მე როგორც საქართველოს მოქალაქე 2008 წელი ძალიან კარგად მახსოვს, რუსეთის მიერ განხორციელებული ინტერვენცია ძალიან კარგად მახსოვს. დღესდღეობით ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ, მაგრამ როდესაც კეთდება განცხადებები, რომ საქართველო მიდის დემოკრატიულ გზაზე, მიდის დასავლეთისკენ, ევროპულ ცივილიზაციისკენ, ჩვენ ყველას გვიჩნდება კითხვა, საიდან გამომდინარე? იქიდან, რომ თუნდაც გარკვეული პერიოდის უკან თავისუფალ მედიაზე განხორციელდა შეწოლა, თუნდაც ის, რომ მოსამართლეებზე ხორციელდებოდა შეწოლა, თუნდაც ის, რომ ადგილობრივ თვითმმართველობებზე მიმდინარეობდა შეწოლა და ეს შეწოლა და ეს პროცესი დღესაც გრძელდება, ჩვენ ყოველთვის ვაკეთებდით ამ საკითხებზე განცხადებებს, ცდილობდით მაქსიმალურად დახმარებოდით იმ ადამიანებს, რომლებიც არარდებოდნენ. ძალიან ბევრი თემა არის სასაუბრო, მაგრამ მე ამ შემთხვევაში თავს არ შეგაწყენთ. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ორგანიზაცია 19 აპრილს დაგეგმილ აქციაზე აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას და მე როგორც ხელმძღვანელი ფიქრობ, რომ თუ ქართულ საზოგადოებას სურს და მე როგორც ამ საზოგადოების ერთ-ერთი წევრი მიმაჩნია, რომ ჩვენი ქვეყანა უნდა წავიდეს ევროპულ გზაზე, უნდა განვითარდეს და უნდა ვისწავლოთ ჩვენ როგორც საზოგადოებაში პოლიტიკური კულტურა, ასევე ნებისმიერ სტრუქტურასთან მიმართებაში ძალიან ფრთხილი, ძალიან დემოკრატიული და ესეთი საინტერესო მიდგომები, ვინაიდან ეს საზოგადოებასთან დაპირისპირებები, ეს არაგონიურული ქმედებები ჩვენ ძალიან უკან წავიყვანს, რაც ნამდვილად არ გვინდა ჩვენ და ჩვენ ორგანიზაციას მიაჩნია, რომ პირიქით ჩვენ უნდა წავიდეთ ევროპულ გზაზე და ჩვენ უნდა განვითარდეთ. ამიტომაც ჩვენი ორგანიზაცია 19 აპრილს დააფიქსირებს თავის პოზიციას მიტინგზე შეერთებით. როგორ შეფასებდით იმ კადრებს, რომელიც გავრცელდა, სადაც ჩანს, რომ პატრულის თანამშრომლები 19 აპრილის პლაკატებს ხევენ ლებიდან? როგორც ყველა ნორმალური ადამიანი და ჩემი ასევე კოლეგებიც, მე დავაღნიშნო, ეს არის რასაკვირველია კანონის არღვევა და ამაზე იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენ არ მოგვიწევს ცალკე განცხადების და პრესკონფერენციის გაკეთება, ვინაიდან შესაბამისი ადეკვატური ზომები მიიღება და დაიჯებიან ეს ადამიანები, რომლებიც ამ უკანონობას ჩადიან. და თქვენ ისაუბრეთ, რომ ბევრი ისეთი რამ ხდება, რაც მიგანი მიგონიშნებს იმაზე, რომ ახალპოლიტიკურ ხელისუფლებას, ახალ მთავრობას კურსი აქვს აღებული რუსეთისკენ. კონკრეტულად რა გაძლევთ ამის სამყაროს? კონკრეტულად ამ საკითხზე ჩემი კოლეგებიც დაწვრილებით ისაუბრებენ, მაგრამ თუმცა მე შევეხები ზოგადად, თუნდაც ოკუპაციის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანას, თუნდაც ბოლოს პრემიერის მიერ გაკეთებული განცხადები, რომელსაც უფრო დაწვრილებით ჩემი კოლეგები ისაუბრებენ და დეტალურად და უფრო კონკრეტულად მოგახსენებენ. მოგესალმებით, მე წარმოვადგენ არასამთავრობო ორგანიზაცია ევროპულ დემოკრატიულ ცენტრს. ახლა რაც შეეხება შეკითხვას, ჩვენ იმის საფუძველს, რომ ვივარაუდოთ, რომ ქვეყანაში მიმდინარეობს კრემლის პოლიტიკის გატარება, გვაძლევს ის, რომ ბოლო პერიოდში
კონკრეტულად 10 აპრილს პრემიერის მიერ იყო განცხადებული ეს ამისი ჩანაწერებიც არსებობს, კადრებიც არსებობს, რომ მან განაცხადა, რომ პირველი ქართული დანაყოფები შევიდნენ ოსეთში ცხინვალის რეგიონში და შესაბამისად ქართულმა მხარემ დაიწყო საომარი მოქმედებები. Ეს ცალსახად მიანიშნებს იმას, რომ და ცალსახად ასხავს წყალს რუსულ წისქვილზე და შემდგომ უკვე ის განცხადებები, რაც უკვე გაკეთდა და უკვე მე მგონი მესამეთ მოუწია პრემიერს თავისი განცხადებების ასე ვთქვათ გამართლება და გადასხვა ფერება, ეს უკვე აღარაფერს აღნიშნავს, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი ტრიბუნიდან და საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირმა განაცხადა ის, რაც მან განაცხადა, სიტყვა უკვე ამოვიდა, წარმოითქვა და შესაბამისად უკვე იმის გამართლებას და ახსნა განმარტებებს უკვე აზრი აღარ აქვს. ეს მან გააკეთა შეგნებულად თუ შეუგნებლად, ეს სხვა საკითხია, მაგრამ მთავარია, რომ დღეს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები აწყობს და ასხავს წყალს რუსული მხარის წისქვილზე. შესაბამისად ჩვენ აი ამ პოლიტიკური მოვლენებიდან გამომდინარე ჩვენი ორგანიზაციაც უერთდება 19 აპრილის აქციას, რომელიც იმართება ევროპული კურსის მხარდასაჭერად და ჩვენ ამ აქციაზე მისვლით მინდა უთხრათ კრემლის პოლიტიკას არა. აი ეს არის ჩვენი და რაც შეეხება წინა კითხვას და უბრუნდები იმ კადრებს, სადაც პოლიციელები ათ ორისთან შორის პლაკატებს გამოცხადებს აპრილის გაქვთ კონკრეტული მოთხოვნა სხვა უყენებთ თქვენ ხელისუფლებას და კერძო ჩინეთის საქართველოს სამინისტროს მოხდეს გამო? ჯერ მაშინ მოდით შევაფასებ, იმიტომ რომ როდესაც ხდება ლაპარაკი რომ პოლიცია არის და უნდა იყოს აპოლიტიკური სახელმწიფო დაწესებულება და სახელმწიფო ინსტიტუტი, როდესაც მიდის ლაპარაკი იმაზე, რომ პოლიცია უნდა იცავდეს და ეს არამხოლოდ ლაპარაკი მის არამედ კანონი განსაზღვრავს ამას, რომ პოლიცია უნდა იცავდეს პირველ რიგში კანონს და შესაბამისად სხვა მოქალაქეებს და უნდა ებრძოდეს კრიმინალს, ჩვენ ხედავთ საპირისპიროს, თავად პოლიციელები არღვევენ კანონს, თავად პოლიციელები ხევენ პლაკატებს, ანუ ეს არის კანონით დაცული ღონისძიება, ანუ კანონის ჩარჩოებში მოქცეული. ეს 19 აპრილის აქციას გულისხმობ და შესაბამისად რა თქმა უნდა უკანონობაა, როდესაც სააგიტაციო მასალებს პოლიციელები ღამე მალულად და ფარულად ხევენ შენობებიდან იქნება თუ სადაც არის გაკრული. ჩვენ მოთხოვნა გვაქვს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, სამინისტროს მისამართით, რომ მათ გამოიძიონ და ადგინონ ის პირები, ვინც იყვნენ, თუ ჯერ არ არის დადგენილი და შესაბამისად გაატარონ სანქციები, იქნება ეს ადმინისტრაციული თუ ანუ კანონი, როგორც მოითხოვს შესაბამისად. ეხლა გადავცემ ლაშას სიტყვას და დანარჩენზე ისიც საუბრობს. კარგით, უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ და ლაშა ფარულოვა, ახალგაზრდა ინიციატორთა კლუბი, რომელიც არის საზოგადოებრივი ინიციატივის შემოდგენილი ორგანიზაცია, აპრილში ყველაზე მნიშვნელოვანია და მინდა ხაზი გაუსვერით რაღაცას, რომ ჩვენ გვესმოდა ოქტომბრის არჩევნებამდე, რომ ერთ-ერთი ლიდერი პოლიტიკური, რომელიც დღეს არის პრემიერ-მინისტრი, საუბრობდა, რომ ის შექმნიდა გასაოცარ დემოკრატიას და მე ძალიან ნასიამოვნე ვიყავ, ესე რა თქვა, მისი განცხადებით, მაგრამ 1 ოქტომბრის შემდეგ, როცა ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ხედავ, რომ ქვეყანა მიექანება უბსკულისკენ ამის სრული გაგებით და ეს ჩემში შეშფოთებას იწვევს, ამას მე გაგებით ვერ მოვეკიდები, რადგანაც ხედავ, რომ აი დემოკრატიის აი ძალიან ისეთი პრინციპია, ხო, რომ მოძალადე არ უნდა იყოს პოლიციის აკადემიის პრორექტორი, მაგალითად ლუკა კურტანიძე, ხო, ადამიანი, რომელიც არის მოძალადე, ერთი. მეორე, საერთაშორისო სამართლის მიმართულებით ქართული მხარე მუშაობდა, რომ მოხდარიყო ჩვენი ქვეყნის დეოკუპაცია და ამაში შედის შერბილებები, რაც ჩემთვის ასევე იწვევს დიდ აგრესიას და არ მინდა ეს აგრესია მე სადღაც უნდა გამოხატო და ამიტომაც მიმოჩნია, რომ 19 აპრილი ის ადგილია, სადაც მე უნდა ვთქვა ჩემი სიტყვა და სადაც უნდა დავაფიქსირო, რომ საქართველო უნდა იყოს ერთიანი, არ უნდა ხდებოდეს დეოკუპაციის პოლიტიკის შერბილება, თუნდაც იმ მიმართულებით, რომ ხდება ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონში ცვლილებები, რომელიც არის მხოლოდ ერთი მიმართულებით გამიზნული, რომ მოხდეს რუსეთის პოზიციის, ესე რომ ვთქვა, საქართველოში გამყარება, რადგან ჩვენ გვახსოვს ლავროვის, კარასინის, ლუკაშევიჩის განცხადებები, სადაც ისინი საუბრობენ, რომ
cartul mamcarem unda gaucmos este canon da și n-ar sobriat ai răzculele pe biciat este canon proiectit am canon de globașe credeau tro este sustat isari răzit sau vreodată rusul imcar răz asigur agmesh pute belela răz colazim nici nu doamne europulic cursis imcar de cera arări este colot răgatza abstractul îți nebă să aitat să cartolul mie cane bai sari concretul democratiul principe bis canu itare bă să cartolul și da roța tum dat când s-au vorbit, homro, polițiile bihevem plakateps. Romel, democratul cu care ne-și hteba is. Nu mi-ar zice. Ne, Robert Smaxen de ba, arts manam de hteba, da, este tirame, roce și negasa cu tesa ministrus. Țarmul Madgine Beschin, bota sa patrulă poliția, criminalul poliția în schoa, este timp zgau și cne de ba, mea ancona nanah. Și ele ba schoa cne de biho, romelic canungare și eho, magram. Congresul a politicul și motivații, roca sa patrulă poliția, mocmedeps, escuetanas mia, canebs, țalian, sud, ragați schenda, armida, este ce am făcut, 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 am Am și întoarși mereu cu țara sunt organizați, am mătgenul vitkepi, am acția zero, heli suplebaski, de urt halmouts odo, rom is ca sa urțari democratia, rom o să-ți cum de buda, da, am carus. Tu is vârșeți leps, tat kmolda, independentul sa zuga de urba, romul este gres, are reagire, se s-a urcat. Hola perze, sa va raudot, am scagetit, cu egal buvechi de buda, ședex mi-retro, mamal și cu mobițeus. Ahalt rezidența sa, sada cu care mă uitos sa zuga doi bahe, li spune bișețul as, am întrebat să-mi imaci ne-ar uita, rezidența sa, rus, ce bia democrația, da, am carut, am și întrebat și mi-am uitat, urc, ramit a pus. Acția. Sapuzul s-a zis, Isrom, Chuen Gawaket, Tamazigan Shadeba, Sada Chuen Visaubret, Abhazidis Taurubaș, Gantarul Mulene, Psiroca, Sapčota nomenclatura, Brundeba, Helis Plebașho, Pirdabi, Taus Plebis, Karti, Tarigat, Walisnebul, Copil, Raikonis, Dimne, Pita, Comunist, EBS, Rotkot, Pirdabi, Hazga Usmeu, Arunda, Brundebudmen. Helis plebis, magal eșelul, da, da, vahtan colbaias, danișna, iho, am cartis, targova, romelic are canon. Abhazitis, taurobis, ceuri, am vahna sulebel, helis plebis, metauri, sarco, canon și pildat pe care mi-ti tebuli, vahna sulebel, helis plebis, țarmul mat genili, arunda ihos, copili rai comis divan, am șed hoși, roca rai comis divanips nișnaven, roca. Cuvela mi-a martulă bitxteba, rom ruseț rogorme guli mugon. Magram, sanatul ce în ruseț izgan are pe sarbito. Tho, ce mi-a zmiul rebele, asta e cartul. Adamians, hvino și umuțmos, rusma Adamian, romelmat, romelit, arsul și cartul e zdeuni, da, deportația muahina, ce mi-a musahle obista, ca hacheta, țalina, armoș potrebeli, mukmede bite, scola peri, asta e. Camudena, cartul producția de dres, ai hvela mi-a martulă bitxteba, veselul tău, rusul politic este gata, ale bara, ce-mi tu-mi urebele, da, mi-a se uar. Business-ul meu, am băbat, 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 da, ce de ocupație politica ar unde și eu